1911 წლის 13 მაისს თბილისის დინამო ევროპის თასების მფლობელთა თასს დაეუფლა. მაშინდელი გერმანიის ფედერაციული რესპუბლიკის ქალაქ დიუსელდორფში ქართველმა ფეხბურთელებმა გერმანიის დემოკრატიული რესპუბლიკის ერთ-ერთი უძლიერესი კლუბი იენის კარლცაისი ანგარიშით 2-1 დაამარცხეს. ვლადიმერ გუსაევის და ვიტალი დარასელიას გოლები ახლაც კარგად ახსოვთ. იმ ღამით დაბადებული ახალშობილები კი ქართველი ფეხბურთელების მოსახელეები გახდნენ. შორნა კოპალეიშვილი საჩხერის საავადმყოფოს ესტუმრა, სადაც 33 წლის წინ დავითი ალექსანდრე, რამაზი ოთარი, ვლადიმერი და ვიტალი დაიბადა. 13 მაისს არ ვიყავი მორიგე. იყო შემთხვევა და გამომიძახეს. განყოფილების გამგენი ნიკო გოშაძე იყო მორიგე ექიმი და იყვნენ მშობიარეები. შეგვეძინა 6 ბიჭი და 1 ქალიშვილი. ჩვენ ყველანი რაც დრო ჰქონდა და შუალედები იყო, ფოიეში დავდგით, დიდი ტელევიზორი, მაშინ ივერია იყო პრესტიჟული ტელევიზორი და უყურებდით ფეხბურთელების თამაშს. დაიბადა ქალბატონ ნიკოს ეს იდეა, რომ ამ ბავშვებისთვის დაერქმია ფეხბურთელების სახელები. საჩხერის სამშობიარო სახლის საოპერაციო სმეთ და ისო გოგალაძე დღეს 33 წლის წინ მისი მორიგეობის ერთ განსაკუთრებულ ღამეს იხსენებს. 1991 წლის 13 მაისს თბილისის დინამოს ლეგენდარული გამარჯვება ევროპის ქვეყნების თასების ფლობელთა თასის ფინალში სოფელსა თუ ქალაქში უდიდეს ნაციონალურ ზეიმად გადაიქცა. ამ ღამით დაბადებულ ახალშობილებს გამარჯვების აღსანიშნავად დაერქვათ დავითი, ალექსანდრე, რამაზი, ოთარი, ვლადიმერი და ვიტალი. ეს ღამე საჩხერის სამშობიარო სახლის ისტორიად იქცა. ეს ისეთი ისტორია იყო, ვინც მოვედით, ყოველთვის დასამახსოვრებელი და ხშირად გასამეორებელი ისტორია იყო, გადმოგვეცავთ. მას შემდეგ 33 წელი გავიდა. 13 მაისს საჩხერის სამშობიარო სახლში ახლა ამ დღეს გოგო გაჩნდა. რა შეგეძინა? გოგონა, 13 მაისს. 13 მაისს დასათნიას. 91 წლის 13 მაისს 6 ვაჟიშვილთან ერთად ერთი გოგონაც დაბადებულა. ნონა გაფრინდაშვილი იყო ყველაზე დიდი გულშემატკივარი ქალებიდან ამ ფეხბურთელების და ამ ერთადერთი გოგო დაგვებადა და დავარქვით მის საპატივცემლოდ ნონა. როცა მშობლებს და ზოგი ბებია და ბაბუაც ახლდა გაუზიარეთ ეს იდეა, ყველა მართოვანებით არავის წინააღმდეგ არ გაუწევია. ძალიან ბედნიერები იყვნენ, ძალიან თვითონაც გაუხარდათ და 2 დღეში მოვიდა იმათი დაბადების მოწმობები ამ სახელებით და გავუშვით ბედნიერები ჩვენი საავადმყოფოდან. ქართული ფეხბურთის გამარჯვების ისტორიული ღამე საჩხერის სამშობიარო სახლის კედლებში დარჩებოდა, რომ არა რაიონულ გაზეთ ახალი ცხოვრების რედაქტორი ომარ ცარციძე. სამშობიაროდან დარეგეს, მე თვითონ რედაქტორი ვიყავი მაშინ და შემოტყობინეს და მე მერე მარტო ეს არ მინდო და რაიონში ჩაკეტილიყო ასეთი ინფორმაცია და მაშინ ვაფრინე დეპეშა ლელოში. ტელეფონოგრამა სამშობიარო სახლში დინამოს ბრწყინვალე გამარჯვების აღსანიშნავად თბილისში გაზეთ ლელოს სწორედ მან მიაწოდა. ეს დღე მაისის დღესასწაულებში შევიდა. 13 მაისი, ეს მთელი საქართველო ფეხზე იყო დამდგარი. გოგა აიმარჯვეს კალცაისთან და ასეთი ბრწყინვალე გამარჯვება მოიპოვეს. ადგილობრივ ბეჭდით მედიაში წლების განმავლობაში მოღვაწეობდა. ეს ისტორიული დღე განსაკუთრებულად ახსოვს. დღემდე თვლის, რომ მაშინ ევროპაში ეს დღე არამარტო ქართული ფეხბურთის, არამედ მთელი ერის გამარჯვება იყო. თბილისის დინამოს ბრწყინვალე გამარჯვების აღსანიშნავად ახალშობილებს დაერქვათ დავითი, ალექსანდრე, რამაზი, ოთარი, ვლადიმერი და ვიტალი. გასაგებია, რომ ჩვენ რო ჩამოვიდით თბილისში, 2 დღის შემდეგ ჩამოვიდით და უკვე ვიცოდით გადმოცემით, რომ ეს იყო არნახული ზეიმი ქართულ ხალხის ისტორიაში და გვეუბნებოდნენ, რომ აი 9 მაისის დიდი გამარჯვების შემდეგ ფაქტობრივად გერმანიაზე ასეთი სიხარული და ასე ყველანი ერთიანი იყო და ყველანი ქუჩაში გამოვიდით, ეს რამე არ ახსოვსო. არ არის ახლა ეს გასაკვირი, რომ იმ საღამოს ბავშვების შობლებმა გადაწყვიტეს, რომ ვინც კი ბიჭი დაიბადა, რომ ჩვენი სახელები დაერქვა. რო ჩამოვიდით დიუსელდორფში და თბილისის აეროპორტში, უამრავი ვახახი დაგხვდა. თითქმის ყველას დაგხვდა, ნახლობლებზე და მე დედაჩემი და მამაჩემი და ჩემი მეუღლეს ველოდებოდა არ დავწერ ისინი. სახლში დავბრუნდი, დედაჩემს უთხარ, რომ მე რატო არ დავწერ ხოლმე.
მე ზია შემოვიდა მამაჩენ მოვიდიოდი თო და ინსტრუქტორმა გაგვაჩერაო და არ გაგვატარაო რა უთხარი მე საშას დედა ვარ ესე მითხრა არის რა ქალბატონი რამდენი დედა ყავს სამჩივადეს რა მაცო რა მე სამბავი არის ბა ჩვენი გასაკვირი ვიც შეავდებს გოლს ესე იგი ვიტალი დარესელიანს ხარო ჩვენ შვილს თუბიჯი იქნებაო დავარქვეო მის სახელსო რა და არა და თვითონ შეაგდო გოლი და ვიტალი დაარო თვითონ შეაგდო გოლი და ერთ-ერთი ვითამაშებდა და ეს გასახსენებლად ძალიან ბევრი რამ არის ყველა პატრიციონს ეს დის ნიშნავს იმიტომ ეს დიდი გამარჯვების და მოდის თორე აბა 33 წელს ძალიან დიდი დრო არის და მე ვფიქრობ რომ ჩვენ ბედნიერი ხალხი ვართ თავო რომ უნდა სახელად დამატებას მივახციეთ ესენი ყველა მათ შორის მე ყველაზე ვსაუბრო უნდა იყვნენ მილიონერები მაგრამ არა სამაგეროდ მილიონერები არიან ხალხის სიყვარულით ესენი აშენ იყოს სიყვარულის სიტყვა პატივისცემა ტექნიკა და იმპროვიზაცია ისევე როგორც მაშინ ახლაც კარგად გამოსდით. სხვებთან ერთად მათი სახელები და გვარები ქართული ფეხბურთის დაუვიწყარ გამარჯვებასთან ასოცირდება. ფეხბურთი მათი ცხოვრების მთავარი მამოძრავებელი ძალა იყო და ამ დიდი გამარჯვების მისაღწევად დინამოელები ნელ-ნელა დიდი შრომითა და თავდადებით ემზადებოდნენ. ქართული ფეხბურთის სამომავლო წარმატებას თითოეული ფეხბურთელის მონდომებასა და ნიჭში ხედავენ. ყველა ადამიანი დაიბადება ნიჭიერი, მაგრამ აი ის შრომა და ნებისყოფა უნდა ხონდეს. ეგეც ნიჭი. ეს არისო, ეს არის ნიჭი, რომ ნებისყოფა უნდა ხონდეს და უნდა არ უნდა გაიტეხონ გული. სიყვარული უნდა ხონდეს. ხუთ საქმეს ერთად ვერ გააკეთებ. თუ აირჩი ფეხბურთელობა, ამას უნდა მიყვებ ბოლომდე და სანამ არ მოწურავ შეპოტენციალ, მანამდე უნდა ემსახურო ამ საქმეს და კეთილს ინდისიერად. შედარება არ არის რა, ჩვენ დროს და ეხლა რა, ეხლა არის 10 მაგი და 20 მაგი უკეთეს პირობებია, ყველანაირი იმაში რა ქვია, სწორედ მოედნების გინდა აი ყველანაირად აბსოლუტურად. ბურთები, ფორმები, რა ვიცი, ყველაფერი აქვს ბავშვებს, მაგრამ და მონდომება. დაღას გავარ. თამაში დასრულდა. 13 მაისის გამარჯვების მონაწილეები იმ იმედით დაგვემშვიდობდნენ, რომ ასეთი დღე მომავალში გამეორდება.